გავიხსენეთ ბავშვობას სიხმაწვილე და ცოტა სიბერეზე წავიწუწო და გამოაჩინეთ ბალოდია ინა ბებერი 100 წლისაც არ მიძლები ბალოდია ჩიჭერეს ხოლმე უბერებელი აი ეს ასე უბერებელები ყოფ უბერებელი ყოფილიყავ დიახთგენაც ვალე დიახაც არა ძალიან კარგი დღე იყო მადლობა დალის აიპედს მადლობ დაიბედი რომ გაბუჭდა და ცოტა შეგვარცხვინა ვერ ვიკოვიდი და გარეთა საჭიროა Dulet, ქენი სიტყვა რაღაცა დუმარეთ ახალ თქვენი მძიმე წინა დადება რაღაცა შემოსული. ენიადო წვიზე, ყველა ნაოჭი და უყვალ მაგული ვარ, გენეცვალე, დემანდელი. ხო, ჯულის მოაშორე და მე ხო იმას მიქენ ყველა ფორი და ისე გა. ასე თავი გაუყად. ესე იგი. სახარიშვილი, როდის დადინჯდება, როდის? სახარიშვილი არიან ესეც შემდეგ ოპერები. ნი მოგანი ჭიდი დალი მუმლაძე ეტევა 10 ძეს მაია შავიშვილი ჯული გაბოძე სულეიმან გაბოძე ლე ლანენა ჯამერაშვილი და ირო ჩემი იროდი იროდი და ულამაზე და იროდი ზაქარა ის თქვი ეგრე არა კარგა უშე წაით ახლა წაით ნენა სახლებს წაით კარგად იყავ Ирина, იმხერემ შვიდობით. უკან და ჯოლი. აი ახლა, აი ყველა ნაოში აღმოჩნდა. ვაი, საყაი გამოდის, საზეზღარი. მე არ ვარ